ეს ტერიტორია, სადაც ვიმყოფებით, არის ინფექციურის შენობა, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო წელიწადნახევრის წინ, როდესაც საქართველოში COVID-19-ის პირველი შემთხვევები დადასტურდა და ადამიანები, COVID პაციენტები მკურნალობდნენ სწორედ ამ სამედიცინო დაწესებულებებში. გარდა ამისა, ინფექციურის გარეთ ტერიტორია იყო ადგილი, სადაც აქ მომუშავე ინფექციონისტები ტელევიზიების საშუალებით აცნობებდნენ და ატყობინებდნენ მოსახლეობას, რამდენი ტესტი ჩატარდა საქართველოში, რამდენ ადამიანს დაუდასტურდა COVID-19 და რამდენი ადამიანი გარდაიცვალა. მე ვარ ცირა გვასალია, ჟურნალისტი ორგანიზაცია კაქტუსიდან. კაქტუსი მე 2 წლის წინ დავაარსე და მუშაობდი იქამდე სამედიცინო თემებზე. კაქტუსი იყო ერთ-ერთი მედია ორგანიზაცია, რომელიც თარგმნიდა სამეცნიერო მასალებს COVID-19-ზე და აწვდიდა მას ქართულ მკითხველს. თუმცა მას შემდეგ, რაც COVID-19 გახდა უფრო მწვავე, ათასობით ადამიანი კვდებოდა ამ დაავადებით, საჭირო გახდა უფრო ისეთი პროექტი, რომელიც პროცესში ჩაერთვებოდა. და სწორედ ამ დროს მე და ჩემმა კოლეგამ ზუგდიდიდან, ლაივ პრესიდან მოვიფიქრეთ ესეთი იდეა, რომ როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში მყოფ COVID კლინიკებს ავეხმარებოდით ტექნიკურად. გამარჯობათ. საქართველოს სპეციალისტებს, რომლებიც საქართველოს ფარგლებს გარეთ მოღვაწეობენ და რომლებსაც აქვთ უშუალო გამოცდილება COVID-19-ის მკურნალობის, ჩვენ მოვიწვევდით, ასე ვთქვათ, როგორც დაქირავებულ ექსპერტებს და ტრენერებს და დავაკავშირებდით მათ COVID-19 კლინიკებთან. სწორედ ეს პროექტი და ეს იდეა დაგვიფინანსა აღმოსავლეთ-დასავლეთ მენეჯმენტის ინსტიტუტმა და USAID-მა. ტრენინგის ჩატარების დროს გამოიკვეთა ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, ანუ ის სტრესი, რასაც განიცდიდნენ ადამიანები, რომლებმაც თავიდან არ იცოდნენ, როგორ ემკურნალათ პაციენტებისთვის. და სწორედ აი ამ პროცესში ძალიან გამოგვადგა ფსიქოლოგის სტრესის მართვის ტრენინგები, რომელიც ქალბატონმა ჯანა ჯავახიშვილმა ჩაატარა, როგორც ასე ვთქვათ, კლინიკის დირექტორებთან, ასევე ექიმებთან, ექთნებთან, რომლებიც ზუმის წინ, ესე იგი, ყვებოდნენ თავიანთ გამოცდილებას, თავიანთ სტრესს და ახლა უკვე ისევ ვაგრძელებთ ახალგაზრდების ტრენინგს. ეს ახალგაზრდები არიან როგორც სკოლის მოსწავლეები, ასევე სტუდენტები, რომლებსაც ვასწავლით თუ როგორ მოიპოვონ სანდო სამეცნიერო ინფორმაცია COVID-19-ზე და როგორ გაავრცელონ ის საკუთარ თანატოლებში. ამ პროცესში ჩვენ ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას ვანიჭებთ სწორი ინფორმაციის გავრცელებას COVID-19-ის ვაქცინაციაზე, რადგან თვლით, რომ ვაქცინა არის ერთადერთი გზა, რითაც შეიძლება ჩვენ დავამარცხოთ COVID-19-ის პანდემია. მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ხმა ამ ყველაფერში, მათი ჩართულობა, რომ ეს გახდეს შემდგომ უფრო მდგრადი და ხელშესახები.